მოგესალმებით მუზეუმების გაერთიანებას ძალიან კარგი სიახლე აქვს მშობლებისა და მათი შვილებისათვის. ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალური სახლ-მუზეუმი ყოველ ხუთშაბათს შემეცნებით საგანმანათლებლო პროგრამას გააცოცხლე ექსპონატი გთავაზობთ. მონაწილეებს ელოდებათ ექსკურსია მუზეუმში, რის შემდეგაც სტუმრები მრავალფეროვანი ფოტო და აუდიო მასალის გამოყენებით ნახავენ და მოისმენენ ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალურ სახლ-მუზეუმში წარმოდგენილი ექსპონატების საინტერესო ისტორიებს და პროგრამის ბოლოს მონაწილეები თავად შექმნიან სამუზეუმო ექსპონატებს. პროგრამა განკუთვნილია 8-დან 13 წლამდე ასაკის მოსწავლეებისთვის. ყველა ექსპონატს თავისი ისტორია აქვს. ისინი ჩვენში სხვადასხვა ემოციას იწვევენ. ხანდახან ჩვენ თვითონ ვცდილობთ წარმოვიდგინოთ ამა თუ იმ ექსპონატის ისტორია და ისინი ნელ-ნელა ცოცხლდებიან ჩვენ წარმოსახვაში. ძალიან კარგია, როცა ბავშვებს ახლოს ვაცნობთ და ჩვენს ექსპონატებს და გარდა ამისა ხელს უწყობთ ფანტაზიის განვითარებაში, ამბობენ მუზეუმების გაერთიანებაში. ახლა კი ნინი ლონგურაშვილი შემოგვერთება ახალი ამბებით. მოგესალმები ნინია, მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. მუზეუმიდან მოდი პირდაპირ უინსტორის სასახლეში გადავინაცვლოთ, სადაც 85 წლიანი ტრადიცია დამთავრდა. ანუ ელიზაბეტ მეორის ბოლო კორგი ავადმყოფობით გარდაიცვალა. უკანასკნელი 9-10 წლეულის განმავლობაში 1933 წლიდან დიდი ბრიტანეთის დედოფალს ელიზაბეტ მეორის უელსელი კორგი ჰემბროკის ჯიშის ძაღლები ჰყავს. ელიზაბეტის თქმით, კორგები მისი ოჯახი არიან. 92 წლის დედოფალს სულ 32 კორგი ჰყავდა, თუმცა ელიზაბეტ მეორის ბოლო კორგი უისფერი უინსტორის სასახლეში რამდენიმე კვირიანი ავადმყოფობის შემდეგ მოკვდა, რაც ნიშნავს, რომ კორგის ჯიშის ძაღლები სამეფო სახლის წევრები აღარ არიან, რაც სასახლის ტრადიციის დასასრული აღმოჩნდა. გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი კი დეკემბერში ქრისტიან-დემოკრატიული კავშირის თავმჯდომარის პოსტზე კენჭს აღარ იყრეს, თუმცა კანცლერის პოსტზე დარჩენას აპირებს. მან ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც მისმა პარტიამ ჰესენის მხარეში გამართულ ადგილობრივ არჩევნებში 1966 წლის შემდეგ ხმათა ყველაზე დაბალი რაოდენობა მიიღო. მათ ხმათა მხოლოდ 27%-ის მოპოვება შეძლეს, 11-ით ნაკლები ვიდრე 2013 წელს. შემცირდა მერკელის სამთავრობო კოალიციის პარტნიორის სოციალურ-დემოკრატიული პარტიის რეიტინგიც. მათ ხმათა 20% მიიღეს. მერკელი ქრისტიან-დემოკრატიულ კავშირს 2000 წლიდან ხელმძღვანელობს, ხოლო გერმანიის კანცლერის პოსტს კი ის 2005 წლიდან იკავებს. ვაშინგტონში ქართული კინოს ფესტივალი გაიმართება. ფესტივალს საქართველოს საელჩო, ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ეროვნული კინოცენტრი, განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო, ჯორჯ ვაშინგტონის უნივერსიტეტი, ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტი და ჯორჯთაუნის უნივერსიტეტი ერთობლივად წარმოადგენენ. 13 და 16 ნოემბერს ვაშინგტონი 6 ქართული ფილმის ჩვენებას და ფილმების ავტორებთან დისკუსიას უმასპინძლებს. ნაჩვენები იქნება ფილმები „ჩემი ბედნიერი ოჯახი“, „არა მეგობარო“, „დედე“, „სხვისი სახლი“, „საშიში დედა“ და შემთხვევითი პაემნები. ხვალკე თბილისის ზოოპარკის ბინადარ სპილო გრანტს BBC-ს დოკუმენტურ სერიალში გადაიღებენ. BBC ცხოველების მოყვარულებს მორიგ სიურპრიზს თავაზობს და ახალ სერიალს იღებს სახელწოდებით Big Animal Surgery. თითოეულ ეპიზოდში თითო ცხოველის ამბავს გვიამბობენ და გვიჩვენებენ, როგორ ატარებენ გამოცდილი ვეტექიმები უნიკალურ ოპერაციებს ცხოველების ჯანმრთელობისა და სიცოცხლის შესანარჩუნებლად. დიზაინერმა ზვიად ციკოლიამ ქვევრის თემატიკაზე სუვენირების სერია შექმნა. კოსმიური ხომალდი, წყალქვეშა ნავი და თვითმფრინავი სავარაუდოდ წინა საახალწლოდ გაიყიდება. დიზაინერის თქმით, ეს არის პატარა სუვენირების სიგრძეში დაახლოებით 50 მმ-ის და დამზადებულია სხვადასხვა მეტალის ნარევით და დაფარულია ბრინჯაოთი. პორტრეტი ედმუნდ დე ბელამი გახდა პირველი ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი ნახატი, რომელიც აუქციონზე გაიყიდა. ნამუშევარი 422,500 ამერიკულ დოლარად შეიძინეს და მისმა ფასმა დრამატულად გადააჭარბა თავდაპირველ ღირებულებას, რომელიც ნიუ-იორკში კრისტის აუქციონზე 7-დან 10,000 დოლარით იყო განსაზღვრული. ხელოვნური ინტელექტის ალგორითმი პარიზულმა ტრიომ მოიფიქრა, რომელიც სწავლობს ხელოვნური ინტელექტის პოტენციალს მხატვრობის მიმართულებით. არსებობენ ისეთი მოგზაურები, რომლებიც ახალ ქვეყანაში აღმოჩენების გაკეთებას წიგნის მაღაზიებითა და ბიბლიოთეკებით იწყებენ. წიგნების მოყვარულებისთვის ახალ მაღაზიებში ხეტიალი და თაროებზე შემოლაგებული ყველა წიგნის გადაფურცვლა ისეთივე სასიამოვნო შეიძლება იყოს, როგორც მოდის მოყვარულებისთვის. ტანსაცმლის მაღაზიებში ფასდაკლებების დანახვა. ევროპა ამ მხრივ ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი კონტინენტია და აქ ინტერიერითა და წიგნების რაოდენობით გამორჩეული უამრავი წიგნის მაღაზია არის მიმოფანტული. ახლა მოდი სალომე ჭიპაშვილი იმ წიგნის მაღაზიებს გაგვაცნობს, რომელიც ევროპაში ყველაზე ლამაზი და ცნობილია. ვნახოთ მისი მომზადებული სიუჟეტი. ლონდონი დედამიწის ლიტერატურული ცენტრია. ამ ქალაქში უამრავი წიგნის მაღაზიაა, რომელიც ყურადღებას იმსახურებს. თუმცა ჩვენ don't books-ი შევარჩიეთ.
1990 წელს გაიხსნა და მას შემდეგ უამრავი ადამიანის საყვარელ ადგილად გადაიქცა. წიგნის მაღაზია პოსტვიქტორიანულ არქიტექტურულ სტილშია აშენებული, დიდი ფანჯრებითა და მუხის თაროებით, რომელსაც კლასიკური და თანამედროვე ლიტერატურის ნამუშევრები ამშვენებს. Don't Books-მა 2010 წელს საკუთარი გამომცემლობა შექმნა და წიგნების წარმოება დაიწყო. რომი თავისი ღირსშესანიშნაობებით მთელ მსოფლიოშია ცნობილი, თუმცა ამ ქალაქს არანაკლები ურბანული კულტურა აქვს, რომელიც მეტწილად არქიტექტურის დამსახურებაა. ვიწრო ქუჩებში გაწყობილი წიგნის მაღაზიებიც რომაული კულტურის ნაწილია, მათ შორის კი ყველაზე გამორჩეული Open Doors Bookshop-ია, სადაც იშვიათ წიგნებს იპოვით ინგლისურ, იტალიურ და ფრანგულ ენებზე. ევროპის ორი დიდებული დედაქალაქის ხსენების შემდეგ პარიზის ჯერიც დადგა. ამ ქალაქში თუ მოხვდებით და თან წიგნებიც გიყვართ, Shakespeare & Company საუკეთესო არჩევანი იქნება წიგნების შესაძენად. ის პარიზის ცენტრში, პარიზის ღვთისმშობლის ტაძართან ძალიან ახლოს მდებარეობს და მიგნება არ გაგიჭირდებათ. შექსპირის სახელის ნაკვალევს თუ გავყვებით, პრაღაში არაჩვეულებრივ წიგნის მაღაზიას მივადგებით. Shakespeare and Sons, შექსპირის დრამატურგიით შთაგონებული მაღაზია, რომელიც 2002 წელს გაიხსნა. მისი კონცეფცია მარტივია, ყველაფერი, რაც ლიტერატურის მოყვარულებს სჭირდებათ. ეს ნიშნავს, რომ აქ მხოლოდ წიგნები არ იყიდება. თქვენ შეხვდებით ლიტერატურული გმირების პატარა სათამაშოებს, პოსტერებს, მოусმენთ სასიამოვნო მუსიკას და ლიტერატურულ კაფეში ჩაის დალევასაც მოახერხებთ. ლისაბონში არსებობს წიგნის მაღაზია ლერ-დე-ვაგარ, რომელიც თავისი ორიგინალური ინტერიერითა და სერვისების მრავალფეროვნებით ერთ-ერთი გამორჩეულია. ლერ-დე-ვაგარ ქართულად ითარგმნება როგორც წაიკითხე ნელა. ასეთი სახელი წიგნის მაღაზიას სწორედ მისი მრავალფეროვანი კონცეფციის გამო დაერქვა. 2017 წელს დაარსებული იაკობ გოგებაშვილის საყმაწვილო ლიტერატურული პრემიის გამარჯვებულები 26 ოქტომბერს გამოვლიდნენ. ჟიური ნატო ინგო როყვას, ზაზა აბზიანიძის, თია თოფურიას, მარიამ წიკლაურისა და გიორგი კაკაბაძის შემადგენლობით 2017 წელს საქართველოში გამოცემულ წიგნებს, პიესებსა და ინოვაციურ საბავშვო პროექტებს შორის გამარჯვებულებიდან საუკეთესო პოეტური, პროზაული, ილუსტრირებული წიგნები და საუკეთესო საბავშვო დრამატურგიაში გამორჩეული წიგნები შეარჩია. ნომინაციებს შორის იყო საუკეთესო ნათარგმნის საბავშვო საყმაწვილო წიგნი, საბავშვო საყმაწვილო ინოვაციური პროექტი და პრემია საბავშვო ლიტერატურაში გაწეული ღვაწლისათვის, რომელიც გურამ პეტრიაშვილს გადაეცა. პრემია ჯერ ძალიან ახალგაზრდა იაკობ გოგებაშვილის სახელობის პრემიის გამარჯვებულები წელს მეორად გამოვლიდნენ, როგორც გითხარით. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ საბავშვო ლიტერატურის წახალისებისთვის ის ძალიან მნიშვნელოვანია. სტუმრად გვყავს ორგანიზატორი ნინო ბეკოშვილი. დიდი მადლობა ნინო ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. როგორც ჩაირა დაჯილდოებამ და კიდევ მაინტერესებს რა გადაეცით გამარჯვებულებს, რა იყო მთავარი პრიზი? მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებლებს. დაჯილდოებამ ჩვეულებრივად კარგად ჩაიარა. პრიზი იყო 2000 ლარი ყველა ნომინაციაში, გარდა ღვაწლის ნომინაციაში, აქ იყო 3000 ლარი, ფულადი ჯილდო და იყო პატარა სუვენირი, პრემია. სამახსოვრო. სტუმრები, რით განსხვავდებოდა გასული წლისგან წლევანდელი ზოგადად პრემიის არსი, შინაარსი და წარმოდგენილი წიგნები? ჩვენთვის ცოტა არ იყოს საწყენიც არის ის, რომ დიდად არაფრით არ განსხვავდებოდა. თავის დროზე ეს პრემია დაარსდა მაშინდელი კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ერქვა მაშინ, სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით და ქეთი დუმბაძის იდეა იყო ეს მინისტრის მრჩეველის, რომ დაარსებულიყო ესეთი პრემია და მწერალთა სახლის. ერთობლივი პროექტი. ხო, ერთობლივი პროექტია. და მიზნად ისახავს სწორედ იმას, რომ საბავშვო ლიტერატურა, რომელიც საქართველოში
არ არის ხო კარგად ისე კარგად განვითარებული როგორც თქვა დანარჩენი ჟანრები რაღაცნაირად წახალისდეს, გამხნევდეს და ასე შემდეგ. შარშან შემოვიდა 48 წიგნი სხვადასხვა ნომინაციაში, წელს შემოვიდა 42 წიგნი. ანუ უფრო ცოტა. იცით რამე გაგიზიარებთ ჩემ გამოცდილებას გერმანელი ჟურნალისტები ეწვევდნენ ცოტა ხნის წინ თბილისს, რომელიც კვლევას აკეთებდნენ საბავშვო წიგნებზე და იყვნენ ძალიან გაოცებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თარგმანი გვაქვს, როგორც საკმაყოფილო, ასევე კიდევ უფრო მცირე ასაკის, თუმცა ჩვენი ავტორებისგან დაწერილი გამოცემული წიგნების რაოდენობა არის მინიმალური ფაქტიურად წელიწადში 2-ზე მეტი წიგნი ალბათ არც კი გამოიცემა. ალბათ იგივეს ვერ ვიტყვით ილუსტრაციებში, იმიტომ რომ ქართველი დიზაინერები რაღაც განსაკუთრებულ ილუსტრაციებს აკეთებენ, ну რაც მე მინახავს ძალიან მონდომებულები არიან. კი, ილუსტრაციაში უფრო მეტი წიგნი იყო თითქოს შემოსული, იმიტომ რომ ილუსტრირება შეიძლება უცხოური გამოცემები. თუმცა ერთი მხრივ არიან წერლები, რომლებიც ალბათ ნაკლებად წერენ, მაგრამ მეორე მხრივ არიან გამომცემლები, რომლებსაც ურჩევნიათ უცხოეთში აპრობირებული გამოცდილი ბესტსელერების თარგმნა საკუთარი ილუსტრაციებით და იმის გამოცემა. ბიზნესის კუთხით, კი ბატონო, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ თქვათ წერლების ბრალი, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ნამუშევარი შემოვიდა ნომინაციაში პიესა, იმიტომ რომ ვიღებდით ელექტრონულად. პიესებს საერთოდ არ გამოსცემენ და პიესები ყველაზე მეტი იყო. ამ პრემიის, ასე ვთქვათ, მიზანი სწორედ ის არის, რომ საბავშვო ლიტერატურა გახდეს კიდევ უფრო პოპულარული. ეროვნული საბავშვო ლიტერატურა და ამისთვის ეს ერთი პრემია ნამდვილად არ არის საკმარისი. საჭირო ალბათ ისე უცხოეთში კარგად გამოცდილი და აპრობირებული მეთოდები, როგორიც არის ვთქვათ სტიპენდიები საბავშვო მწერლებისთვის, როგორიც არის კონკრეტული ვთქვათ რაღაცა ჟანრის, ვთქვათ რომანის, საბავშვო რომანის ან საბავშვო მოთხრობის ან ლექსის, პოემის სულერთია კონკურსები, სადაც შემოვა ნაწარმოებები და მონაწილეობას მიიღებენ. კი ბატონო. ნინო, თუ შეიძლება რომ უთხრათ მსმენელს, რომელმა ავტორებმა და დიზაინერებმა და ზოგადად მწერლებმა გამართეს. კი ბატონო. მე მახსოვს დიანა ამფემიადის სახელმწიფო. კი ბატონო. ეს გაფრთხილი. პროზის ნომინაციაში აიღეს გასაკობრივი დაყოფა არის, იმიტომ რომ როცა ბავშვებთან არის, ყველა ასაკს თავისი. ესე იგი თამრი ფხაკაძემ და დიანა ამფემიადიმ. პოეზიაში აიღო ნათია ჯანაშიას ხიარულმა წიგნმა ენოტის რემონტი, ძალიან ლამაზი წიგნია. ილუსტრაციაში, ხო, და ნატო დავითაშვილის რომანმა. ილუსტრაციაში ანა ჯანელიძის ჰიპამ და ლელა ცუცქირიძის მხიარულმა ოჯახმა. ლელა ცუცქირიძის წიგნზე უნდა ითქვას, რომ ლელა არის თვითონ წიგნის ავტორიც და ჩვენ ამჯერად დავაჯილდოვეთ ის როგორც ილუსტრატორი, თუმცა მისი წიგნი ნამდვილად შესანიშნავი წიგნია, ესე მთლიანობაში ერთი ავტორის შექმნილი და ეს მე მგონი ძალიან კაი საჩუქარია ბავშვებისთვის. და ვინც არ იცის ამ წიგნების არსებობის შესახებ, თქვენი ეთერიდან შეუძლია რომ გაიგოს, რომ არსებობს ქართული ავტორების მიერ შექმნილი შესანიშნავი საბავშვო წიგნები, როგორც ილუსტრაციები, ასევე ტექსტები. გავაგზავნებ მე ჩამოთვლას, იმიტომ რომ პიესაში გაიმარჯვა ალექს ჩიღინაძის პიესამ ინოვაციურ პროექტში ჩვენ დავაჯილდოვეთ ირმა მალაციძის ინტერნეტ ჟურნალი საბავშვო ლიტერატურა. ინოვაციურ პროექტს რაც შეეხება, აქაც საკმაოდ გვიჭირს, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა მოლოდინი, რომ შემოვიდოდა ზუსტად ინოვაციებთან, ტექნოლოგიებთან დაკავშირებული რაღაცა საბავშვო პროექტები, იქნებოდა ეს ვთქვათ საიტები, თამაშები, კომპიუტერული შემეცნებითი განმავითარებელი. ხო, მაგრამ სამწუხაროდ ესეთი არ შემოსულა წელს, იყო რაღაცა 3D წიგნები და ირმას ეს ინტერნეტ პროექტი. ამასაც ალბათ რაღაცა
პოპულარიზაცია სჭირდება, იმიტომ რომ თანამედროვე ბავშვი გაჯეტებთან ურთიერთობს, გვინდა არ გვინდა, რაღაც დოზით მაინც და ქართულ ბავშვს მის მშობლიურ ენაზე უნდა ჰქონდეს შესაბამისი განმავითარებელი თამაშები, კი ბატონო. რასაკვირველია და იმედს ვიტოვებ, რომ შემდეგი წლისთვის უფრო გააქტიურდება და თქვენს გექნებათ საშუალება, რომ უფრო მაღალი კონკურენციით წარუდგეთ თქვენს მკითხველს და მაყურებელს. გარდა ამისა, მწერალთა სახლს ნინო გარდა იყო გოგებაშვილის სახელობის პრემიისა, აქვს ვახუშტი კოტეტიშვილის პრემია, რომელიც ამჟამად გამოცხადებულია. კი ბატონო. ვახუშტი კოტეტიშვილის პრემიას წელს მესამედ გავცემთ და ეს პრემია გადაეცემათ ყველაზე დაჩაგრულ მთარგმნელებს, ანუ პოეზიის მთარგმნელებს, რომლებისთვისაც ცალკე აქამდე არ არსებობდა ეს პრემია. საერთოდ ქართულ გამომცემლებს პოეზიის გამოცემაც საკმაოდ უჭირთ, ესეც ბიზნესის კეთების ერთ-ერთი ასპექტია. არ ეხება მხოლოდ ქართულ გამომცემლებს, ალბათ ბევრი. ანუ ნაკლები მოთხოვნა შედარებით პოეზიაზე, ლექსები უფრო მარტივად ვრცელდება ინტერნეტში, რადგან შემდეგ მომხმარებელი თანხას აღარ ხარჯავს, რომ კრებულები შეიძინოს და მოკლედ თავისი ძალიან დიდი არგუმენტაცია აქვს და ძლიერი რო ისე რო ვთქვა. და მით უმეტეს ნათარგმნი პოეზია. არა და ჩვენ ვიცით, რომ ქართულ ენაზე და ნებისმიერ ენაზე ვთქვათ, კარგად ნათარგმნი ლექსი იმენის კულტურულ საგანძურში ხვდება, რომ მაგალითად ესეთი ყავს ჩვენს გვაქვს ხო ესეთი ნაწარმოებები ქართველებს, დავით წერედიანის თარგმანები მაგალითად და პასტერნაკის ვთქვათ ბარათაშვილი, რუსული პოეზიის ისეთივე კლასიკა, როგორც თვითონ პასტერნაკის ლექსები, ხო? ჩვენ ვცდილობთ, რომ ვაჯილდოვებთ საუკეთესო წიგნს და იმიტომ რომ ეს წიგნები ცოტა გამოიცემა საუკეთესო საჟურნალე პუბლიკაციას პოეზიის თარგმანებში. როდის არის დედლაინი განაცხადების მიღების? 12 ნოემბერს სრულდება დედლაინი, მერე ჟიური იმუშავებს და დეკემბერში ბოლოსკენ იქნება დაჯილდოვება. შესაბამისად ჩვენი მაყურებელი იმედი მაქვს ამჟამადაც გისმენთ და დაინტერესების შემთხვევაში აუცილებლად შემოიტანს განაცხადს, გისურვებთ წარმატებას, თვალყურს ვადევნებთ თქვენ პროექტებსა და საქმიანობას, ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ კვირაში.